მოცული ჩიჩილაკი და ღომის მარცხლიანი ჯამი, რომელზეც კვერცხი სახიდან გარეთ გადის, ახალი წლის ვისალოცად. გარკვეული რიტუალის შესრულების შემდეგ სახლში შემოდის. ჩიჩილაკს კუთხეში მიაყუდებს, ჯამს იქვე მიუდგამს და თვითონ სახელმწიფო დაბლას მიუჯდება, რომელზეც ალაგია ღორის თავი, ბასილა თავის ხაჭაპურები, ხილი და სხვა. ახალი წელი წარმოუდგენელია ქართული ფილმ კუჩხი ბედნიერის გარეშე, რომელშიც მოქმედება სამეგრელოში ხდება. მთავარი ამბავი კი იმის გარკვევაა, ვინ უკეთესი მეკლე იქნება, ბროლია თუ წინასწარ შეთანხმებული პაჭუ. ფილმის სახელი კუჩხი ბედნიერი ფეხ ბედნიერს ნიშნავს. სწორედ ამ სიტყვას უკავშირდება ძველით ახალი წლის მეორე დღის კუჩხას სახელიც. საკვანი ხარ და მშობელი მეგრელ ხალხის, ქართველ კაცის ფარხმალი ხარ და მომსწრე ხარ ბევრი რამის, შენს თავს ფიცავ ისე მიყვარს, ფაზისი და ცხაკარი, შენი მწვადი მთადამდელო, წყაჩხური და ანაკლია, სირեք ჩქიმი გულის ვარდი, შენი მსგავსი არსად არი, უსკანეთი მუქი მინდა, არც სიცოცხლე აღარ მინდა, მე რა თმინდა მაიამი, პარიზი და ჰანოვერი, თელს მსოფლიოს მირჩევნია, ლებარდე და მედიტკარი, ხობის წყალი და ენგური, შენზე ლექსებს მიკითხავენ, ტკბილხმიანად მიგალობენ, დიდო ნანა ნანინა ნანას. სამეგრელო ჩემო ნანა, ყოლხის სუნთქვა გენაცვალა, მიწიერი სამოთხე ხარ, არსებითად აღმაფრენა. ეს ძველი მეგრული ფაცხაა, რომელიც საუკუნე გამოვლილია და ტრადიციებს ინახავს. ფაცხაში, სადაც მაგიდაა გაშლილი, ტაბლას ეძახიან. მეგრულ ოჯახში სუფრა ასე ბარაქიანად იშლება. ახალი წლის მეორე დღე საქართველოში ბედობის დღე ითვლება. თუმცა ამ დღეს განსაკუთრებულად სამეგრელოში ძველით ახალი წლის მეორე დღეს აღნიშნავენ. ეს მეგრული ტრადიცია და მას კუჩხას ეძახიან. ოჯახის უფროსი წინახავით ხუნჩაზე აწყობს ხერხილს, სულს ფოთლებს, ჩიჩილაკს, თხილის ყვავილს, ხურდაფლს, კვერცხს და მეკლეს ელოდება, რომელიც აუცილებლად მამაკაცი უნდა იყოს. სხვა ბევრ მართლმადიდებულ ქვეყანაში ქართველები შობას 7 იანვარს აღნიშნავენ, რაც გრიგორიანული კალენდრით 25 დეკემბერს აღინიშნება. შობის ღამეს ჩოხაში შემოსილი მეალედოები ქუჩებში დადიან და გამობენ ალიბოს. ქართველებს აქვთ თანდაზე, სტუმარი ღვთის საჩუქარია. ეს გამოთქმაც საკმარისია იმ სასახსნელად, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სტუმარი ქართველი ხალხისთვის და რამდენად სტუმართმოყვარე ერია.
იმერეთში, ისევე როგორც საქართველოს სხვა მხარეებში, ახალი წლის აღნიშვნა ტრადიციებთანაა დაკავშირებული. ამ დღესასწაულზე ჩვენი წინაპრები გარკვეულ რიტუალებსაც ასრულებდნენ. იმერული ძველი ტრადიციით ახალი წლის დილას მეკვის მოსვლამდე ოჯახის უფროსი ხორაგით სავსე ხონჩით სამჯერ წაღმა შემოუვიდა და სახლს გარშემო დაუხალს წყალობას, ჯანმრთელობას, გამგრავრებას, ღვავსა და ბარაქას შესთხოვდა. ხონდადა ღორის თავი, წვადი, მოხარშული დედალი, ხაჭაპური, ლობიანი, ხერხილის პური და ტკბილი კვერები ეყოთ. ამის შემდეგ ოჯახის უფროსი კერიაში შედიოდა. ბუხარში მოგიზრდე კუნძს რამდენჯერმე ძლიერად დაჰკრდა და ჯოხს საკვამურიდან ცისკენ წასულ ნაპერტკალს ლოცვას დაადენებდა. როგორი უხვიც არის ეს ნაპერტკალი, ისე გაამრავლე, გაგვახარე, ამდენი ოქრო, ქათამი, უნდა ინდაური და ესწერი ამ ნაპერტკალით უხვი იყოს. იმერეთში ვალისის ქვეშ ოჯახის ყველა წევრი ერთ ნატეხ შაქარს ამოიდებდა, რომ მთელი წელი ტკბილად და ბედნიერად გაეტარებინათ და ეს ნატეხი მამის ხილამდე უნდა შეეჭამათ. მეკლეს წევრები პირს დაიბანდნენ და ისევ მეკლის წინ წაუძღებოდნენ მამისკენ. მიჰქონდა სამოვარგით სავსე გობი, ორშიბო და ჩიჩილაკი. მეკლე ჩიჩილაკს საახალწლო ჭურის გვერდით დაასუფდა, მარანს ახალ წელს მიულოცავდა, შემდეგ კი ღვინოს გასინჯავდა. მოდის შემოლოცვა ახალი წლის სახლის უფროს მისი აქვს ძალზე დიდი, ფრთხილად უვლის, ეზოს, ყურეს, მარანს სამძელს, სანთითა და თვით ნამზადი ტკბილეულით. იმერეთში ახალი წლის დადგომას განსაკუთრებული განწყობით ხვდებიან ტრადიციული კერძების სული მთელ სახლს ავსებს. მეკლე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ამბობენ, რომ მისი ფეხი ოჯახში ბარაქას, ჯანმრთელობას და ბედნიერებას მოიტანს. ახალი წელი შობის დღესასწაულის შემდეგ სწორედ 14 იანვარს დგება. სწორედ ახალი წლის შეხვედრის, მეკულის სუფრის და განსაკუთრებული მასპინძლობის ტრადიციის შესახებ ირმა ჭოლაძე წყალტუბოდან ჯანელიძეების მარილიდან მოგვიყვება, სადაც ოჯახს ახალი წელი ქართული ტრადიციული სიმღერისა და გალობის ანსამბლმა მეკვლე მოვიდა, ფეხბედნიერი უნდა იყოს იმდენად, რომ ოჯახს ხვავი და ბარაქა არ მოაკლდეს. ეს ტრადიცია არც 2022 წელს იცვლება. ძველით ახალ წელს იმერეთშიც განსაკუთრებით ხვდებიან. Jeremy Antaras
გურულები ახალწელს იგივე კალანდარს, როგორც მას ისინი ეძახდნენ. აღნიშნავენ ჩიჩილაკის მორთვით. ხის თეთრზე აწყობენ ხაჭაპურს, ხორის თავს, ტკბილეულს და სვამენ ღვინოს. ბედნიერების სათღერძელოს. გურულების შობა კალანდარს ამბავი კი ასე დადგენია. გურიაში ახალწელს განსაკუთრებულად ხვდებიან. მოგეხსენებათ, გურიაში ახალწელს კალანდა ეწოდება. კალანდობისთვის გურულები მცადებას 40 დღით ადრე იწყებდნენ. სუფრაზე აუცილებლად უნდა ყოფილიყო მოხარშული ყურის თავი, სულქანი დედალი, გვეზელი და გოძინაკი. აუცილებლად კერძები უნდა დამზადებულიყო ცხენლის შეშაზე. მართალია ტყიდან-შეშის მოტანა თუ ისე ადვილი საქმეა, მაგრამ გურიაში არაერთი ოჯახი იცავს ამ ძველ ტრადიციას. რაც არ უნდა მშრალი იყოს ზამთარი ძველი ახალწელს გათოვდება ვიდრე კალანდობის ღამე შემოვა წინასწარ სასიცილედ ცხენას აირჩევენ და 13 იანვარს მუხარში შეუძახებენ. გურია გამოირჩევა ფოლკლორული ნამუშევრებით. ყველაზე დიდი და განსაკუთრებული ადგილი უჭირავს გურულ სიმღერას. სანამ 12 საათი თობების გამაყრუებელი ბათქაბუთქი ატყდება, სოფელში მხოლოდ ძაღლის, ყეფა და შეშის ტაცუნი ისმის. პატარა გურიაში ახალი წელი ჩიჩილაკებთან შემოდის. ახალი წელი განსაკუთრებული მოვლენაა. იმდენად განსაკუთრებული, რომ საკუთარი საახალწლო დღესასწაული კალენდარს კი აქვს, რა დროსაც 13 იანვარს გურია მთელი საქართველოს ინფექციის ობიექტია. როგორ აღნიშნავდნენ კალანდარს ძველი გურულები და რა ტრადიციები ახლავს ამ დღესასწაულს, ამაზე გურიატივის ისტორიკოსი მანანა ლომაძე ესაუბრა. ხოლმე გადმოგწე ძირითადად ყველა ეს უყვარს დღესასწაული გულს, მაგრამ კალანდარს და აღქმას არაფერი უჩერდებოდა. ამიტომ კალანდრისთვის ემზადებოდნენ ძალიან რამდენიმე 17 დეკემბერს ბარბაროს წარმართული იყო ბარბალობა, ქართველების დღეობას ეძახდნენ. წავიდა და ლეხი მოიტანა წმენს უმობავდა ისე ბორჩასმავდა დედაკალი, ისე ბარბალობა, ქართველების დღეობა და ცუცა მოარჩევდა და იმას გაასწორდა საკალანდრო. ჩემთვის საღამო ეწოდებოდა 31-ში, ხოლო ახლობდნენ არა მთელი ისა. მთელი გურია და ყველაფერი მაშინ თუ ასე შეერთებდა არ იყო მარხვა. მთელი მარხვა იყო საყოველთაოდ. და აი 31 წლის საღამოს უძახოდნენ, ამზადებდნენ იქ ჩიტები ჰქონდათ მარიში ჩაწყობილი, იმას ჩააზუბებდნენ, გაამზადებდნენ. ყველა ოჯახში მზადდებოდა ჩიჩილაკი. აქ ოჯახის წევრები გამოვიდნენ, მივიდოდნენ მარანტა, გამოიტანდნენ ღორის თავს, სააგუნე ხაჭაპურს. ჯერ შემოავლოდ და ის უნდა ეჭამა ქალბატონი მანანა ამბობს, რომ ტრადიციების ნაწილის დაკარგვასთან ერთად ყველაზე მეტად გული იმაზე წყდება, რომ დღესასწაულის აღნიშვნისას გურულებში ძველებური ერთიანობა ნაკლებად იგრძნო. სხვაგვარი სიყვარული იციან. თებში მოქარგული ფერფლისფერი ნისლია. მასპინძელი შეგაწუხებს გადაიღეს საჭმელი, საიდან აქ დავაცულებს იუმორი ამდენი. დამები გონებ ჩახლართულ ღობეს სერებს თოვლიანს, მომდა ქათამი გურიის სოფელს ყებდა თოლიან, იდგა ბერმუხა ღამის თევარი თოლში ნაგითა, და მას მისდევდა სერზე მწევარი ნაკლებს ნაგითა. თვლებოდა ღვინით ნაქები გრძნეულ მარანთან, შემოდიოდა ჩიჩილაკები ჩვენში კალანდა.
დაიწყება. ახალი წლის ღამეს სვანეთში აწყობდნენ ყველიან კლუბებს. მათ შორის ერთი ყველაზე განსხვავებული იყო. დიდი და შუაში აქვთ ჯვარის ფორმა. ჯვარის ფორმა მეუღლეს კარებზე ჩამოუყრდებდნენ ყველას ჩიჩილას და ასე შემდეგ. მეუღლე კარებში დააკავებად შემოდიოდა ამბობდა ორჩემკოვას კარი გამეყე ღერქვეში ყრუ ახლა ორჩემკა თვის ალობა მომაქვს კარი გამეყე სახლში შესვლას არს საბჯერ შემოუგლის დიდ ჯანმრთელ უჯრედა აცოს აგებულს და თვის ყველა დაუგლის და გასასწაულს უწევს დღეს იმობენ ახალ წელს სვანეთში ამ მომავალს უხეში ძველი ახალ წელს კანადა ეწოდა ტრადიციები მათ შორის გამოჩვეული სტუმრობაყანებას სწორედ სვანეთში სახალხო სუფრაზე მხოლოდ მას შემდეგ როდესაც ოჯახის პირველი სტუმარი მეკვლე მოყვა. თოვლში გახსნილი 1000-სლოვანი კოშკები და მაჩუბები სვანებსა და მათ სტუმრებს განსაკუთრებულ საახალწლო განწყობას უქმნის. ახალი წლის დადგომამდე რამდენიმე საათია დარჩენილი. მისთვის კოშკი თითქმის წარიელია, თუმცა ლამაზად მოხდა სახლებში ხალხი. საახალწლო სუფრა თითქმის მზად არის. ახლა ბიბლიანების ოჯახში მთავარი კერძის დრო დადგა. დიასახლისი კუმდარისათვის ხორის ხორცს ჭრის და მას განსაკუთრებულ სუნებებში ასწავლებს. ამბობენ, რომ ნამდვილი სვანური კუმდარის ხორცი საკუთარ წონში უნდა მოიხარშოს. ურში ჩადებული ექვექება მოიხარშოს ხორცი. ძველად დაეცე თავს მოაჭრიდნენ კუმდარს და ის თავისი ყველაფერი წვენი სარაშიც ეს ხორცი ფაქტურად იხარშება და მზადდება, რომ არაფერი დანაკარგი რო არ ყოფილიყო, აი ეს გულისთვის კეთდებოდა ესე თავის მოჭრა კუმდარის. კუმდარის მომზადების შემდეგ სვანური ტრადიციული სუფრა მეკლეს მისაღებად მზად არის. ძველად ახალი წლის ღამეს სვანები სხვადასხვა სანოვაგეს გიდელში, ანუ წნელისგან მოწმულ ჭურჭელში ჩაალაგებდნენ და სახლის კარზე ჩამოკიდებდნენ, რათა მეკლეს სანოვაგე მზად დახვედროდა. გიდელი არა, თუმცა დაცნული კალთა სავსეა ტკბილეულობითა და თაფლით. წელს საკუთარ ოჯახში მეკლე თავად ნინო ბიბლიანია. ხორმი კაცი ბედნია. მალე ნახტები, ხოჩაზრა მილიცადელ, ხოჩადრები, ხოჩაონა. ამ სიტყვების შემდეგ მეკლეს კარს უხმებენ. სახლში შესვლისას კერას სამჯერ შემოვლის, ტკბილეულს და ვერცხლის პულს დააწყობს და იატაკზე გაგორდება. ხელში რო ეჭირა მეკლეს და ესე გაგორდებოდნენ, სვანებს გვაქვს ერთი გამოთქმა, ზაიგურანა. ესე იგი, წელიწადი მოგიგორდაო. ეს იმას ნიშნავს, რომ ბევრი ბარაკა და ბევრი რაღაცა შემოვიდა ოჯახში და არცით ასე გამეორებ. გარის რაზე მაგუჩხერი ადრე დილით დგებოდა, წყაროსთან მიდიოდა და ცივი წყლით ხელფერს ივანდა. მეგრელებს სწამდათ, რომ ამ ყველაფრის მათ ეგონათ, რომ მათ სიმხიზლე არ მოაკლდებოდათ. ახალი წლის ღამეს სამეგრელოში ოჯახში მამასახლისის გარდა ყველა იძინებდა. ოჯახის უფროსი კი ამ ღამეს აუცილებლად შინ უნდა ყოფილიყო. სამეგრელო და აფხაზეთი მომიჯნავე რეგიონებია და ამ კუთხეებში
საქართველოში მნიშვნელოვანი ტრადიცია საახალწლო ტაბლა, რომელზეც ღორის თავი, ხაჭაპურები, ხილი და სხვა სანოვაგი ალაგია. ხილისგან გამოთლილ ჩიჩილაკს ბამბითა და სათამაშოებით რთავენ. მის სიახლოვეს კი აუცილებლად ალაგებენ ხილს, ტკბილეულს, მოხარშულ გოგრას, ხაჭაპურს, ფელამუსსა და ღვინოს. ასევე ოჯახის წევრები მეკვლევს დიდი სიფრთხილით წინასწარ ირჩევენ. აუცილებლად იკვლება ღორი, ხდება კუპატი, საცივი. ატრიბუტი ჩიჩილაკია, რომელიც აუცილებლად უნდა მოერთოს ტკბილი კანფეტებით. Salemat, dararichkun yaramat.